რეგიონების განვითარების აუცილებლობა და ჭია ტურისტული პოტენციალი, როგორც ყოველთვის სასარგებლო ინფორმაციით და დაუღალავი შრომის ხარჯზე მუდმივად ახალი მიღწევით. Ტურისტული ფესტივალი Adventure 2022-ის დამფუძნებელმა ნატალია პატარიძემ უნდა გაგვაცნოს კიდევ ახალი ნაბიჯები გამარჯვების, ასევე მულტიფუნქციური ცენტრის ხელმძღვანელი გახლავთ. Ნატალია, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, როგორც ყოველთვის ქვენ დაინტერესებისთვის. Ფაქტობრივად ოჯახის წევრია ნატალია უკვე ჩვენი, იმიტომ რომ ყველა იმ სიახლეს და მნიშვნელოვან მიმართულებას ყოველთვის ვაშუქებთ, არ გამოგვრჩება ეს მნიშვნელოვანი და ძალიან მახარებს, რომ სწორედ აი ამას გვაწვდით ჩვენი მოტივაციისთვის და იმ სასარგებლო პროექტებისთვის. Აუცილებლად უნდა გადაგიხადოთ მადლობა, იმიტომ რომ ნამდვილად დაუყოვნებლივ ასეთი მხარდაჭერისთვის. შრომობთ. Ტურისტული ფესტივალი Adventure 2022 დასრულდა. Ეს არის ის ახალი მიმართულება, რომელიც ძალიან კარგი და ნაყოფიერი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში. Რა არის, დეტალურად განვიხილოთ ამ ფესტივალის მთავარი არსი და რა ხდებოდა ფესტივალზე, რომელმაც აღაფრთოვანა სრულიად საზოგადოება? Იცით რა, ჭიათურა მანამდე ასოცირდებოდა ალბათ მარგანეცთან, უფრო წარსულში რო გადავახვიოთ კადრები აკაკი წერეთელთან, ზდანოვიჩთან, ნიკო ნიკოლაძესთან, მაგრამ ამ ფესტივალმა ალბათ დაამტკიცა ის, რომ ეს ქალაქი არ არის აჩრდილების ქალაქი, არის მომავლის, პერსპექტივის და ახალი ტურისტული ზონის ქალაქი, რომელსაც სრულიად ახალი ისტორიის დაწერა შეუძლია მომავალში. ერთი არის, რომ საზოგადოება მეტნაკლებად სხვადასხვანაირად რეაგირებს სიახლეებზე, ხო, უფრო შაბლონებით აზროვნება გვიყვარს და აი ვთქვათ ჭიათურა და ტურიზმი რატომღაც ახალი სიტყვაში შეთანხმება იყო, მაგრამ ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ეს ფუნქცია ახალი და ეს შესაძლებლობები სრულიად თანხვედრაშია საზოგადოების განწყობებთან, იმიტომ რომ ფესტივალის დაანონსების დღიდან, რომელიც მართლა გაუგონარ დროში კვირაში და ორგანიზდა და უნდა აღინიშნოს, რომ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მხარდაჭერით მოხდა ამ ყველაფრის გაკეთება. 200-ზე მეტი ბენეფიციარი გამოგვეხმაურა თბილისიდან, საზღვარგარეთიდან, აი მარტო 15 ათლეტი მონაწილეობდა. საოცარი ფესტივალი. ვთქვათ ბაგირზე ჰაილაინის შოუში მეკლდეურობა, ჩვენ გავაკეთეთ ესეთი სათავგადასავლო ტურიზმის პროდუქტების მარკეტინგი, ესე რომ ვთქვათ, ამ პროდუქტების ჩვენება საზოგადოებისთვის, რომ დაემოგემონებინათ ტურისტული პროდუქტები და მართლაც არნახული რეზონანსი იყო და დაინტერესება მონაწილეებისგან. ჰქონდა მანდეთის ტბაზე, რომელიც სრულიად სიახლეა საზოგადოებისთვის ამ ტბის და ამ ბუნებრივი რესურსის აღმოჩენა ამ ლოკაციის. მეორეს მხრივ აქ ჰქონდა ბანაკი, სათავგადასავლო ბანაკი გაკეთებული. მეორეს მხრივ იყო ვიაფერატო, რომელიც სხვათა შორის ორი წლის წინ დაფუძნდა. იმერეთი ტური, რომელიც კომპანიას და პლატფორმაც არის ამ წუთში, ამ ფესტივალის და შემდგომში საერთოდ ტურისტული პროექტების განმახორციელებელი იქნება, ამ კომპანიის დამფუძნებლის მხრიდან ორი წლის წინ ჩაიდო მამუკა დალაქიშვილისგან ინვესტიცია ვიაფერატაში. ანუ ჯერ კიდევ ორი წლის წინ მოხდა აღქმა სათავგადასავლო ტურიზმის პროექტების, ამ რესურსების აღქმა და დანახვა ინვესტორის მხრიდან ჭიათურაში და შემდეგ უკვე აი მაქსიმალურად გავშალეთ სპექტრი ამ ფესტივალზე და მოვსინჯეთ, რამდენად მიიღებთ საზოგადოება. Და რა შედეგი მიიღეთ? Ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ კადრები ვნახავთ ძალიან კარგი. Სამი დღე იყო დღესასწაული და არა მხოლოდ ღონისძიება ღონისძიებისთვის, ხო, ძალიან ხშირად არის, რომ ძალიან კარგი ან გართობა, მაგრამ დასრულდება პროექტი და ის აღარავის აღარ ახსოვს. დღემდე არის ის სიხარული ზეიმიდან გამოყოლილი ჭიათურაში, რომელიც იმედად იქცა, იმიტომ რომ საშუალო მცირე მეწარმეებს უკვე გაუჩნდათ რეალური იმედები, რეალური პროექტები და იდეები მისი, როგორ განავითარონ ტურისტულად ჭიათურა, როგორ შექმნან ახალი ტურისტული პროდუქტები, მომსახურების სფერო როგორ განვითარდეს და ამ ტიპის პროექტებს ყოველთვის თან მოსდევს პრობლემების იდენტიფიცირება, რომლის შემდგომში მოგვარების გზებიც ჩდება, ხო? აი, ვთქვათ, ხელისუფლებასთან დიალოგის შედეგად, ვთქვათ, კერძო ინვესტორებთან დიალოგის შედეგად და ასე შემდეგ. და ჭიათურები ამბობენ, რომ ის წარწერა, რომელიც ჭიათურაში ხდება, ჯერ ჭიათურაში იყო და შემდეგ ჰოლივუდში შევიდა. დღეს უკვე ბევრ ადგილას ხდება. იცით რა,
მაგრამ ჯერია, იმიტომ რომ ჭიათურლებს აქვთ ძალიან სწორი ამბიციები, მინდა გითხრათ და ძალიან მომავლისკენ მომზირალი ხედვა, რომელიც ყოველთვის სიახლეებისკენ არის მიდრეკილი და მე მჯერა რომ ეს ასე იქნებოდა. კი, ამასტრებდნენ ხოლმე. ედვენჩერ 2022, როდის დაიგეგმა ეს მიმართულება, ნატალია, თქვენს მიერ ძალიან მნიშვნელოვანი ამაზე ვისაუბროთ. ეს იქნება თორე ყოველწლიური აქტივობა. 12 აგვისტოს მოხდა ამის ამ წლის 12 აგვისტოს და მართლაც არ ნახულ დროში მოხერხდა ყოველდღიურ ფორს მაჟორში ამის შამ ფესტივალის შექმნა და დაგეგმა. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვქონდა ნაოსნობა, ველო შეჯიბრა, ეს მრავალფეროვანი დარგები და სპორტული შეჯიბრებები ამ ფესტივალში, ჰქონდა კულტურული ხაზიც, რომ სანახობით დასრულებულიყო, რა თქმა უნდა, და ყველა გემოვნების მაყურებლისთვის ყოფილიყო ეს ფესტივალი მისაღები. მაგალითად, ლაუდსპიკერსი, თამადა, ეს ჯგუფები, მომღერლები აფორმებდნენ და მარიამ ალექსიძის, გოგი ალექსიძის სახელობის კონტერფორ არის ბალეტი. Იყო მართლა არ ნახული საოცრება, ჯადოსნობა და მაგია, კოციას მღვიმის წინ, გალაქტიონის ხმა და ეს თანამედროვე ბალეტი, ისეთი შერწყმა იყო, რომ ძალიან დიდხანს გაგვიჭირდა ამ რაღაცა შემოქმედებითი მუხტისგან გამოსვლა და ეს მრავალფეროვნება იყო ზუსტად იმის ხაზგასმად, რომ ჭიათურაში ყველაფერი არის შესაძლებელი და ყველაფერი არის ტურისტისთვის. უბრალოდ ამას ჭირდება კარგი მენეჯმენტი და კარგი ლოჯისტიკა, რომ შემდგომში უკვე სიტყვა იქცეს საქმეთ და იმერეთი ტურს აქვს ძალიან სერიოზული გეგმები ამ კუთხით, რომ შეიქმნას სტრატეგია, შეიქმნას სხვადასხვა ტიპის ფუნქციის, მაგალითად ინდუსტრიული ტურიზმის თუ სათავგადასო ტურიზმის გზა, რომელიც ტურისტს მიაწოდეს ინფორმაციას, როგორ მოაგნოს ჭიათურას, რა ნახოს ჭიათურაში, იმიტომ რომ არაერთი ლოკაცია, მაგალითად კორტები, ხომ, რომელიც პირველი კორტი იან ჰომერის მიერ, რომელიც ჭიათურაში დაარსდა, ამის მუზეუმია ახლა გაკეთებული, ისიც კომპანია ჯორჯე მანგანეზის მხარდაჭერით და არაჩვეულებრივი აღმოჩენა იყო ეს ჩვენთან ჩამოსული სტუმრებისთვის ფესტივალის მანძილზე, გიდებისთვის, სააგენტოებისთვის და მოკლედ ამ კუთხით აუცილებლად გავაგრძელებთ მთელი წლის განმავლობაში მუშაობას, რომ ფესტივალი არ იყოს ფესტივალისთვის და ფესტივალი მიებას იმ პროცესებს, რომელიც მართლა აი ამ ფესტივალს პირველი პროცესი რაც მოება ახლა უკვე ხელშესახები, რომელიც უახლოეს მომავალში განხორციელდება ჭიათურაში. საინტერესოა, რა არის ის პირველი პროექტი, რომელსაც დაუთმობთ? ჩვენ უკვე დავიწყებთ სტრატეგიაზე მუშაობას, რა შეიძლება ვთქვათ ორ წელიწადში პრიორიტეტული მოქმედებები, რა შეიძლება იყოს იმისთვის, რომ ჭიათურაში ტურიზმი განვითარდეს, ვაქციოთ ეს დოკუმენტის სახით და გეგმა გრაფიკი გავწეროთ იმის, როგორ მივახციოთ სასურველ შედეგებს, ხო? აი მომსახურების სფერო ძალიან სერიოზულად საჭიროებს მხარდაჭერას და განვითარებას. მნიშვნელოვანია ასევე საკადრო ადამიანური კაპიტალის მომზადება და გადამზადება იმისთვის, რომ ტურისტ სათანადოდ დახვდნენ. ასევე აუცილებელია ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რაშიც აუცილებლად გვაქვს ხელისუფლების მხარდაჭერის იმედი, რომ პრიორიტეტულად დავალაგოთ გეგმები და ვისაუბროთ მათთან ერთად გარკვეული პრობლემების იდენტიფიცირებაზე და მოგვარებაზე და აუცილებლად, რა თქმა უნდა, იქნება ცალკეული ტურისტული პროდუქტების, რაც იქნება სიახლე ამის მხარდაჭერა და შემდეგ, რა თქმა უნდა, მარკეტინგი იმის, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ გარკვეული ღონისძიებებით ამ პროდუქტების პოტენციალია ძალიან საინტერესო. რაც უკვე შეათვალიერეთ, რა მიმართულებები უნდა გააქტიურდეს ჭიათურაში? აუცილებლად სადავგადასოლო ტურიზმი იმ კუთხით, რომ მანდა ეთის დგას აქვს არაჩვეულებრივი შესაძლებლობები იმისთვის, რომ იქცეს მეორე ლოპოტად. შეიძლება ვინმე ხა ამბიციური განაცხადად ჩამითვალოს, იმიტომ რომ იცის ლოპოტა და არ იცის მანდა ეთი, მაგრამ მერწმუნეთ, რომ ყოველთვის ჯერ არაფერია და შემდეგ ყველაფერი კეთდება. კი, კი, კი. ნამდვილად აქ მანდაეთის ტბას იმის შესაძლებლობა, რომ მიიქცეს ნაოსნობის, კემპინგის და არაჩვეულებრივი სათავგადასავლების მაძიებელი ტურისტისთვის შესანიშნავ ადგილად. ასევე მეკლდეურობა, რომელიც ერთ-ერთი მაგისტრალური ხაზია ჭიათურის, არაჩვეულებრივი კადრები აი ახლაც გადის. დიახ, არსებობს უკვე სვერის ბანაკი, რომელიც არაჩვეულებრივი ადამიანების გუგა და ლევანს
დავასახელე, იმიტომ რომ მართლა სულთავიდან ამ ორმა ადამიანმა დააფუძნა ეს ბანაკი და დღემდე მიმზიდველი და ესეთი ტურისტებისთვის ძალიან საყვარელი ადგილია. Ასევე კაცხის წვეტი, ხო, იმერეთის ტურიზმზე თუ კი ვლაპარაკობთ, კაცხი ზუსტად არის ჭიათურაში და ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ლოკაცია. Ორი ხაზი იკვეთება ჭიათურის ტურისტულ პოტენციალზე, როცა ვსაუბრობთ, ერთი არის სათავგადასავლო, რომელიც ამ კომპონენტებს მოიაზრებს, ველოშეჯიბრს, იქ თქვათ მეკლდეურობას, კემპინგს, ნაოსნობას და ასე შემდეგ. Კი, ნამდვილად ვრცელია. Მეორეს მხრივ ინდუსტრიული ტურიზმი და მე საერთოდ ყოველთვის სკეპტიკურად ვარ განწყობილი იმ ხუმრობებზე, როცა ამბიციური განაცხადები ხდება კონკრეტულ ჩვენი საქართველოსში არსებული ქალაქების ან კურორტების ევროპის ქალაქებთან შედარებაზე, როცა იცინიან, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს არის სწორი ამბიცია, თუ კი რაღაცა კლასედრები აუცილებლად იცი რა გინდა რომ იყოს ამავდროულად. ესეთი მხატვრული შედარება ჭიათურაში საბაგიროებთან დაკავშირებით, რომ ჭიათურა საჰაერო ვენეცია. Შეიძლება ის მხატვრულად ჟღერს. Ძალიან კარგად ჟღერს. Მაგრამ მე მგონია, რომ სწორი ამბიცია და მიღწევადია. ჭიათურის პოტენციალზე გავამახვილეთ ყურადღება და ძალიან მახარებს და ჩვენ ამას ეტაპობრივად მოვიკითხავთ ცხადია. ნატალია, ჩვენ ყოველთვის კითხულობთ იმ აქტივობებს, რომლითაც ხართ დაკავებული, იმიტომ რომ ყოველთვის შედეგიანია და სწორედ ამისთვის გადაგიხადეთ საწყისშივე მადლობა და დარწმუნებული ვარ, კიდევ გააგრძელებთ განვითარებას და სხვადასხვა შედეგით მოხვალთ საამაყოდ. Და მე მინდა სწორედ პროფესიულ განათლებაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ამაში ხართ ჩართული დიდი ხანია და სხვათაშორის საწყისებში შივე გამოხატეთ ის საჭიროება, მაშინ როდესაც არც თუ ისე აქტუალური იყო ამაზე საუბარი, თუნდაც სხვა სხვა გადაცემაში თუ საზოგადოებაში, ასე პირად კომუნიკაციაში თქვენ სწორედ მაშინ საუბრობდით პროფესიული განათლების აუცილებლობაზე. დღეს რა ეტაპზეა ეს მიმართულებები, თუნდაც ჭიათურაში აღნიშნეთ, რომ გადამზადება უნდა დაიწყოს, რა თქმა უნდა, სტუმარ მასპინძლობის მიმართულება უნდა გააქტიურდეს. ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრზე ვისაუბროთ, რომლის ხელმძღვანელიც ბრძანდებით. Რა გეგმები აქვს სამომავლოდ ამას და ზოგადად რა პროექტებით შემოიფარგლეთ უკვე აქამდე პროფესიული განათლებისთვის, რა მიმართულებებია ყველაზე აქტუალური დღეს და არიან თუ არა სწორედ იმ აქტუალურ მიმართულებებში, ვიცი რომ აქაც სტერეოტიპულ მსხვრევასთან გვაქვს საქმე, გოგოები აქტიურები. კი. Მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ მულტიფუნქციურს განსაკუთრებულად გულშემატკივრობ და იცით როგორ შვილი რო დაგეჩაგრება დახლავით, ყველგან ვცდილობ რომ მულტიფუნქციურის ხმა ყველა გადაცემაში ისმოდეს. იცით როგორ არის, ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრი წელიწადნახევრის წინ დაფუძნდა და გარკვეული სკეპტიკურობა ამასაც თან ახლდა. მაშინვე ჩვენ ავიღეთ გეზი ტექნოლოგიებისკენ, იმიტომ რომ ემის მიმართულება და ტექნოლოგიები ერთის მხრივ არის მაღალანაზღაურებადი პროფესიები, რაც მიმზიდველი უნდა გახდეს ახალი თაობისთვის და მეორეს მხრივ რაღაც პოზიტიურზე გავლენას ახდენს და შიდა მიგრაციაზე, იმიტომ რომ თუ კი შეუძლია ადამიანს დარჩეს ჭიათურაში და თან იყოს მაღალანაზღაურებადი, ამის შესაძლებლობას ზუსტად აძლევდა მულტიფუნქციური. ერთი ეს მიმართულება იყო, მეორე იყო სოფლის მეურნეობები ფერმერთა ასოციაციასთან ერთად და ჩვენ ასევე დავგეგმეთ სამოქალაქო განათლების, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან უმაღლეს განათლების ხელმისაწვდომობის პროგრამა და ეკონომიკური გაძლიერება ახალგაზრდებს. შედეგი ჰქონდა ის ერთ წელიწადში, რომ 500-ზე მეტი ბენეფიციარი იყო სხვადასხვა პროგრამებში მონაწილე და გადამზადებული ჩვენს მიერ ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრში. 4 მათგანი სტარტაპით დაფინანსდა ჩვენს ბიზნეს საგრანტო კონკურსში, ტექნოლოგიურ სივრცეში, რომელიც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან ერთად ჰქონდა საბიტურიენტო სივრცე, 4 100%-იანი გრანტით ყავს. Фантастиური შედეგი. დიახ, და დანარჩენი 9 ვინც აბიტურიენტი იყო, 50%-იანი გრანტი. Грантის гараჟში არც ერთი არ ყოფილა, არც ერთი აბიტურიენტი. ასევე წელსაც ვაგრძელებთ იგივე პროგრამებს, რაც ჩამოთვალე კომპიუტერული პროგრამირება თუ სოფლის მეურნეობების კუთხით, რაც ჭირდება ადგილობრივად ჭიათურას პროფესიული გადამზადების კუთხით, მეფუტკრეობა ექნება, დეკორატიული მცენარეების გამოყვანა, წარმოება, მევენახეობა თუ სხვა, აქტიურად ვნერგავთ ამ პროფესიებს, რომ მოდური გახდეს სოფლის მეურნეობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რესურსების გადააზრება. ფაქტობრივად უკვე აქეთ ვართ, კი. დიახ, და დიდი წვლილია სხვათაშორის ნინო ზამბახიძის ამაში და ძალიან მიხარია მასთან პარტნიორობის შესაძლებლობა რომ გვაქვს და აქვე უნდა აღვნიშნოთ, წელს გვაქვს გრედასთან ერთად ახალი პროექტი
ვახტი და ძალიან უყვართ ხოლმე ხშირად პირველად საქართველოში, მაგრამ ამ შემთხვევაში ნამდვილად თავაწეული ვიტყვი, რომ პირველად საქართველოში ამ ისპანელების ინსტალატორის პროფესია ჩვენთან დანერგილი ჭიათურაში ემატება გარემოს დაცვის კომპონენტი, რაც ამ პროფესიულ კურსს არ სადარა აქ და უპრეცედენტოს ხდის და გამოხმაურებაც იყო ძალიან მაღალი ამ კურსზე და უკვე 17 ოქტომბერს პირველი ლექცია შედგება ამ მიმართულებით ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრში სრულიად უფასოდ. რამდენი სტუდენტია დაინტერესებული? დაინტერესებული არის 30-ზე მეტი სტუდენტი ამ ეტაპზე და შემდგომში 5-ვიანი პროგრამა და შემდგომში ძალიან აქტიურად გეგმავთ გაფართოება განვითარებას ამ ენერგეტიკის მიმართულებით და განახლებადი ენერგიის მიმართულებით პროფესიული კურსების ეს. ასევე კომპიუტერულ პროგრამები ისე პრიორიტეტად რჩება ჩვენთვის და ფრონტენდის, პითონის და სხვადასხვა ლენგვიჯის მიმართულებით, რაც აქ კომპიუტერულ პროგრამებს უკვე მივიღეთ 80-ზე მეტი ბენეფიციარი. თუმცა სამოქალაქო მიმართულებებში წელს გვაქვს ახლა და UNICEF-ი იქნება ჩვენი პარტნიორი მედია ძიგნიერების ტრენინგებით, ვთქვათ, დებატ კლუბის მიმართულებით, ადვოკატირებაზე და ბავშვთა უფლებებზე და სხვა მიმართულებებზე, რომელიც პრიორიტეტულია და აუცილებელი, რომ ყველა ახალგაზრდა მიცოდეს. ამ კუთხით UNICEF-თან ველოდებით ტრენერებს და კომპეტენტურ ადამიანებს. ნატალია, როგორ ახერხებთ ამ ყველა მიმართულების ასე სკრუპულოზურად შესრულებას, თან არაჩვეულებრივად გამოიყურებოდეთ, თან იყოთ განწყობაზე ყოველთვის მზიანზე, როგორც გვახარებთ ხოლმე ნებისმიერი კომუნიკაციის დროს და თანაც იყოთ ყოველთვის მოტივირებული და საქმეზე ორიენტირებული და გადასცემდეთ ამას გუნდის წევრებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ახლა გადმოგვეცით ეს мотиваცია და ყოველთვის მახარებს თქვენი სტუმრობა, ნამდვილად კიდევ ერთხელ აღვნიშნავ. Რა არის ის მთავარი ფუნდამენტი, რის გარშემო სტრიალებს თქვენი აქტივობა, მიზანი? მიზანი მომავალი და ახალი შესაძლებლობების მიცანა მა ახალგაზრდებისთვის. ეს იყო ქუთაისშიც მიზანი და ეს არის ჭიათურაშიც ახალგაზრდებისთვის რაღაც ახალი ფუნქციების და ახალი კარის გახსნა იმისთვის, რომ შექმნან თავისი ცხოვრება და შემდეგ სხვების ცხოვრებაც და მთავარი სტერეოტიპების მსხვრევა, იმიტომ რომ ამ სტერეოტიპების მსხვრევის გარეშე სიახლეს ვერ შექმნი და სიახლე ყოველთვის უკავშირდება მომავალს და რაღაც ახალ ფურცელს. ქალები აქტიურობენ თქვენს პროექტებში? ძალიან. ჩემ გუნდიც მთლიანად ქალებიდან არის დაკომპლექტებული. ის რაზეც ვსაუბრობ ახლა, უკან არის ძალიან ბევრი ადამიანის შრომა უნდა აღინიშნოს და ადგილობრივი ცხოვრები ქალები ძალიან აქტიური გოგონები არიან ამ ყველაფრის ორგანიზებაში ჩართული. ძალიან დიდი მადლობა ნატალია ამ სასარგებლო პროექტებისთვის, იმ მნიშვნელოვან მიმართულებებისთვის, რომელსაც აქტიურებ და მუდმივი განვითარებისთვის და საზოგადოებაზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნატალია პატარიძე სტუმრობდა გადაცემას „ქალების ნარატივი“ მულტიფუნქციური ცენტრის ხელმძღვანელი და არამხოლოდ რეგალიური ჩამონათვალე ვრცელი დღეს ედვენჩერ 2022-ზე ვსაუბრობდით, რომელიც ძალიან კარგი ფესტივალი გამოდგა და ჩვენ ველოდებით მის ყოველწლიურ განვითარებას და ძალიან მნიშვნელოვან აქტივობებს, რომელიც პროპაგანდირებს აუცილებლად ჯანსაღი ცხოვრების წესს, განვითარებას, ჯანსაღს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გადავცეთ ერთმანეთს ცხადია იმ სიყვარულით, როგორი სიყვარულითაც სწორედ ნატალია უდგება თავის საქმეს. ველოდებით მას კვლავ მორიგი გამარჯვებებით.